მოგესალმებით. დღეს თქვენი ყურადღება მინდა მივიპყროთ თამაშით NBA 2K19-ით. But you know, there's no turning back now. This is what makes me. This is what I am, feel me? Clever, nothing to play with. Hate on me, I blew, but I'm the same OG. People warn me, when you on top, there's envy. Took my people out the hood, but you doubt on us. Saying we left the hood, but can't be my guest. I suggest money is power. I got millions of dollars on salary. Do it now. You can hate me now. I won't stop. But I won't stop now. I can't stop. Cause I can't stop now. You can hate me. You can hate me now. You can hate me. Do now. It now. NBA 2K19 გამოვიდა 2013 წელს PC-ზე, Xbox 360-ზე, Xbox One-ზე, PlayStation 3-ზე და PlayStation 4-ზე. თამაში NBA 2K13-ისგან დიდად არ განსხვავდება, გარდა Xbox One-ისა და PlayStation 4-ის ვერსიებისა. PC და ძველი თაობის კონსოლების ვერსია მხოლოდ ოდნავაა დახვეწილი, ხოლო გრაფიკა კი იგივეა. რაც შეეხება ახალი თაობის კონსოლების ვერსიებს, ისინი უფრო დახვეწილებია. მათი გრაფიკაც უფრო უკეთესია, ასევე gameplay-ც და ფიზიკაც. NBA 2K14 უფრო შექმნილია ჯოისტიკით სათამაშოდ მეგობრებთან ერთად. მაგრამ აქ არის My Career, რომელშიც თქვენ შეგიძლია შექმნათ თქვენი მოთამაშე და შემდეგ იქე აქციოთ NBA Super Warsclub. თამაში ასევე მოყვება ბევრი სხვა რეჟიმიც. ასოციაცია, რომელშიც თქვენ გაქვთ თქვენი გუნდი და შეგიძლიათ ის გააკეთოთ, რაც მოგესურვებათ. ასევე არის NBA's Black Topi, რომელშიც საგადატყურთო პარკეიდან გადაინაცვლოთ ქუჩაში და შეგიძლიათ დაუპირისპიროთ კარიერა დასრულებული და დღევანდელ გადატყურთის ვარსკვლავები, მაგალითად მაიკლ ჯორდანი და კევინ დურანტი. ასევე შეგიძლიათ ერთ-ერთი ეთამაშოთ გადატყურთელები, მაგალითად კობი ბრაიანტი და ლებრონ ჯეიმსი. ასევე აქ არის პლეიოფების ცნობილი რეჟიმიც და კიდევ ბევრი სხვა რეჟიმები. რაც შეეხება NBA 2K14-ის მუსიკალურ გაფორმებას, თამაში არის ყველა ჟანრის მუსიკა, მაგალითად მაკლემორის Can't Hold Us, Eminem's Not Afraid, Imagine Dragons's Radioactive და კიდევ ბევრი სხვა მუსიკა. თამაში ერთ-ერთი უახლესი რაცა ესა ევროლიგა. ამჯერად 2K-მ იზრუნა სხვა კონტინენტის მოსახლეობაზეც და ამიტომაც გადაწყვიტა, რომ დაემატებინა ევროპის გუნდებიც. მაგრამ ერთ-ერთი ნაკლი რაცა ეს არის, რომ მოთამაშებს აქვთ ცოტათი მახინჯი სახეები, დანარჩენი კი შესანიშნავადაა გაკეთებული. შემქმნელებმა NBA 2K14-ში განათება უმაღლეს და უახლეს დონემდე აიყვანეს, რაც ნამდვილად შეატყო თამაშს და თამაში უფრო რეალისტური და სასიამოვნო გახდა. რამდენიმე წლიანი შეშვენების შემდეგ გამოვიდა NBA Live-ის ახალი სერიაც, მაგრამ წარუმატებელი აღმოჩნდა და უარყოფითი შეფასებები მიიღო. ერთი სიტყვით, NBA 2K14 არის გალათბურთის შესანიშნავი სიმულატორი, რომელშიც თამაში ნამდვილად სასიამოვნოა.